ეს იგი მართლა ტრაგიკომედიული სიტუაცია. ეს იგი ირაკლი ღარიბაშვილი ჩავიდა ჩინეთში. Როგორ შეიძლება ახლა რომ ამას არ შეხდე ძალიან დადებითად და იმიტომ რომ ჩინეთი არის მეგა სახელმწიფო. Მე ვფიქრობ რომ ჩინეთის ეკონომიკა უფრო მაღლა დგას დღეს ვიდრე ამერიკის და რუსეთის და რა ვიცი ახლა ჩინეთის ეკონომიკა პირველია მე მგონი. 5 წელიწადში იქნება ნომერ პირველია. Ნუ ახლა თუ აღოდნებ შეუნელდი ახლა ეკონომიკური განვითარების ტემპი ამ სოფლიო წარღვნის პროცესში, მაგრამ ნუ ძალიან მაღალი ტემპები. ხო და ახლა აი ჩინ ჩავიდა ღარიბაშვილი და ერთი ნახეთ რა კრიახი აქვს დატეხილი და რამხელა ესე იგი პანიკაში არიან, უნდა ნახოთ განახოთ ერთი რა. Საერთაშორისო იზოლაციაში მოქცეული ქართული ოცნება კი მეგობრებს პუტინის მოკავშირეებს შეეძებს. მაშინ როდესაც ქართული ოცნება საქართველოს დასავლელ მოკავშირეებს ლანძღავს და რუსული ტყუილებით მათ დისკრედიტაციას ცდილობს, ივანიშვილის პოლიტიკური გუნდი ქვეყნის ახალ საგარეო ვექტორს სწორედ რუსეთის მოკავშირეებს ეაწყობს. ირაკლი ღარიბაშვილი ოფიციალური ვიზიტით ჩინეთის სახალხო რესპუბლიკაში ჩავიდა, სადაც მას საზეიმო ცერემონიით ქვეყნის განათლების მინისტრი დახვდა და სადაც ის საუნივერსიტეტო ოლიმპიადას უნდა დაესწროს. ოპოზიციაში მიაჩნიათ, რომ ჩინეთთან დაახლოება კარგია, მაგრამ უცნაურია დრო და საეჭოა ისიც, რომ ღარიბაშვილი დაახლოებას პუტინის მოკავშირეებთან ამჯობინებს. წლების წინ ირაკლი ღარიბაშვილი თავად მუშაობდა ერთ-ერთ ჩინურ კორპორაციაში, რომელიც მსოფლიოს რამდენიმე ქვეყანაში სისხლის სამართლის პასუხისგებაშია მიცემული ადგილობრივი ხელისუფლებების მოქრთამვის გამო. ნატალი ჯახუტაშვილი პრემიერის ჩინური ვიზიტის შესახებ მოგვიყვება. ნატალი, რა არის სამუშაო ვიზიტის გაცხადებული მიზანი და როგორ აფასებენ მას ხელისუფლების ოპონენტები? ოპოზიციაში პირდაპირ აცხადებენ, რომ ირაკლი ღარიბაშვილის ვიზიტი კომუნისტურ ჩინეთში იმ რესპუბლიკაში, რომელიც მჭიდროდ თანამშრომლობს რუსეთის ფედერაციასთან, რომელიც ლოიალურად არის განწყობილი პუტინის რეჟიმის მიმართ და მხარს არ უჭერს უკრაინის გამარჯვებას ამ ომში, არ არის უბრალოდ შემთხვევითობა, ვინაიდან ქართული ოცნება უკვე დიდი ხანია ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ საქართველო დააშოროს დასავლეთს და ჩვენი ქვეყანა დააბრუნოს რუსულ ორბიტაზე. ოპონენტების თქმით, ამის არაერთი ფაქტი და მტკიცებულება არსებობს, რადგან განსაკუთრებით ბოლო პერიოდში ქართული ოცნება სულ უფრო აღრმავებს ურთიერთობებს ისეთ სახელმწიფოებთან, რომლებიც ატარებენ პრორუსულ პოლიტიკას და გამოირჩევიან პრორუსული პოზიციონირებით. ამის პარალელურად კი ფორსირებულ რეჟიმში თავს ესხმის ჩვენ სტრატეგიულ მოკავშირეებს, ევროკავშირის წევრ ქვეყნებსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს. მაგალითად, ყველასათვის ცნობილია ირაკლი ღარიბაშვილის და უნგრეთის პრემიერ-მინისტრის ვიქტორ ორბანის ახლო კავშირები, რომელიც პუტინის უახლოესი მეგობარია. ასევე ოპონენტები ამბობენ, რომ ოფიციალური თბილისის პოზიციები ხშირად ემთხვევა ბელარუსის ნარატივებს. ამასთან ერთად, მაგალითად, რამდენიმე დღის წინ უზბეკეთის პრემიერ-მინისტრიც იყო ჩამოსული თბილისში, რომელმაც გამართა აუდიენცია საქართველოს პრემიერ-მინისტრთან. მოკლედ, ოპოზიციური პარტიები თანხმდებიან, რომ ქართული ოცნება დღეს მისწრაფვის ავტოკრატიული რეჟიმებისკენ, იმ სახელმწიფოებისკენ, რომლებიც უპირისპირდებიან დასავლურ ღირებულებებს. ოპოზიციაში ამბობენ, რომ მანამ სანამ მართვისადავეებთან იქნება ბიძინა ივანიშვილი, საქართველო ვერასოდეს გახდება ევროპული ოჯახის წევრი. რაც შეეხება ქართული ოცნების პოზიციას, მართველი გუნდის დეპუტატები დადებითად აფასებენ ირაკლი ღარიბაშვილის ვიზიტს ჩინეთში და ისინი ოპოზიციის ბრალდებებს უსაფუძველს უწოდებენ. მე ვისურვებდი გულწრფელად გითხრათ, რომ პრემიერ-მინისტრს დღეს ხედავდა ევროპის დედაქალაქებში, რომელიც ძალიან მოწადინებულია იმასთან მიმართებით, რომ ჩვენ მივიღოთ კანდიდატის სტატუსი და ამის შემდეგ დავიწყოთ ფესერად გაწევრიანება ევროკავშირში და ეს პროცესი. მე ვისურვებდი, რომ პრემიერ-მინისტრის და მთელი აღმასრულებელი ხელისუფლების ძალისხმევა აქეთ იყოს მიმართული პირველ რიგში, იმიტომ რომ ეს არის ამ ქვეყნის და ამ ქვეყნის მოქალაქეების პრიორიტეტები და ამ ქვეყნის მოქალაქეების პოლიტიკური დაკვეთა და სამწუხაროდ სანაცვლოდ ჩვენ ხედავთ საპირისპიროს ხელისუფლების წარმომადგენლების კავშირები, რატომღაც ემთხვევა იმ ქვეყნებთან ურთიერთობების, ასე ვთქვათ, დამყარებას, რომელიც არის მთლად განწყობილი უკრაინისადმი და რომელიც შემჩნეულია რუსეთისადმი მხარდაჭერაში. ასეთი არის ჩინეთი, ასეთი არის უნგრეთი და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ძალიან ცხადია, რომ ქართულ ოცნებას გააჩნია განსაკუთრებული მისწრაფება ავტოკრატიული რეჟიმებისადმი, ქართული ოცნების სიყვარული რუსეთისადმი, მათი სიახლოვე ბელორუსის პოზიციებთან. ეს ყველაფერი არ არის შემთხვევითობა, ეს ძალიან ნათლად აჩვენებს, რომ ქართული პოლიტიკის გეოპოლიტიკური, ქართული ოცნების გეოპოლიტიკური არჩევანი არის არა
დასავლეთი, არა ცივილიზებული დემოკრატიული სახელმწიფოები, არამედ ავტოკრატიული რეჟიმები. ის ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ ჩაეწეროს და დარეგისტრირდეს ისეთ სახელმწიფოთა სიაში, როგორც არის რუსეთი, როგორც არის ირანი, როგორც არის ჩინეთი. ყველა ნახეთ, თუ როგორი პატივი დახვდა ჩინეთის სახალხო რესპუბლიკა საქართველოს პრემიერ-მინისტრს. ასევე ნახეთ იქიდან შეტყობინებები იმასთან და აი, არ ვიცი რა უნდა ვილაპარაკოთ ხალხო, ესე იგი გამოდიან და ლაპარაკ აი პუტინის მოკავშირეებში ეძებს ხარდაჭერას, ესენი რომელ ქვეყანაზე ლაპარაკობენ შემთხვევით? თელ თოფსოფლიოს რო აზარზარებს? მუხლის ჩოქვით რო ჩავიდა, ესე იგი მთელი ამერიკის სახელმწიფო ადმინისტრაცია მთელი თავისი ხელმძღვანელობით ოღონდ რუსეთს არ დაუჭიროთ ხარ და რუსეთის გვერდზე არ დადგეთო? იმიტომ რომ თუ ჩინეთი დადგებოდა და დადგა კიდევაც პრინციპში, ჩინეთმა დაუჭირა მხარი რუსეთს, ჩინეთმა თავისი პოზიციით ფაქტობრივად ჩააგდო ვაშინგტონის გეგმები. ჩინეთი, რომელიც აზანზარებს თევსოფლიოს და ხვალ და ზეგ ჩინეთი მართლა ნომერ პირველი ხდება, თუ არ არის დღეს კიდე ნომერ პირველი. და პუტინის, ესე იგი, პუტინის მოკავშირეებში ეძებენო ხარდაჭერასო და ესე იგი, რას ეუნებიან ხელისუფლებას? ბელარუსთან უკურთიერთობობ, ჩინეთთან უკურთიერთობო, უზბეკეთთანო, უნგრეთთანო და აბა ვისთან ვიურთიერთობოთ? მაინტერესებს, ვისთან? რომელ ქვეყანასთან მიურთიერთობოთ? საწავიდეთ ჩვენ. ვისთან ჩავიდეთ? ერთი მაინტერესებს იქ იმასთან, რომელიღაცა გაურკვეველი ტიპის სახელმწიფო ლიდერებთან, რომლებსაც თვითონ ვერ ჩამოყალიბებულა, საით წავიდნენ? რუსეთისკენ წავიდნენ? ამერიკისკენ წავიდნენ? საქართველოს გადარჩენის შანსი არის ჩინეთთან სავაჭრო ურთიერთობაში. სხვათა შორის ბელარუსმა, რომელთანაც თქვენა ესე მოიხსენიებ, ბელარუსმა უკვე ძალიან დიდი პროდუქციისა და ძალიან ბევრი ხელშეკრულება დადო ჩინეთთან და ის ევროპაში რაც გაქონდა უკვე გააქვს იქით ჩინეთისკენ აზიურ ქვეყნებში. ნუ რუსული ბაზარი ისე და ძირითადად დათვისებულია, მაგრამ ის კომპენსირება ევროპული ბაზრის დაკარგვისგან მიღებული ხდება ჩინეთში. გამოდის ეს ვიღაცა კონჩიტა გახარიას, ესე იგი პარტიიდან წარმო, მე ვისურვებდიო ევროპის დედაქალაქში რომ ჩასულიყო პრემიერი. კი, მაგრამ ჩინეთი ის ყوار გონი. აი, ამ ხალხმა არც გეოპოლიტიკის, საერთოდ არც პოლიტიკის არაფერი არ ესმით. საქართველოში სხვათა შორის თუ გვინდა ჩვენ საერთოდ დავაყვავოთ ეკონომიკა, ეს არის ჩინეთზე დიდი ბევრწილად დამოკიდებული, იმიტომ რომ ჩინეთის ინვესტიციები თუ მოემართება საქართველოში, მართლა აი მაშინ დაიწყება ამ ქვეყნის აღორძინება. და სხვათა შორის ღარიბა ის კონდა ამის თელობა ჯერ კიდევ პირველი პრემიერობის დროს, როდესაც აი ის ეგრეთ წოდებული აბრეშუმის გზიდან, აბრეშუმის გზის გარკვეულად განვითარების რაც არის ეს ფუძემდებლური პრინციპი, ჩამოვიდა ის მატარებელი, რომელიც მათ უნდა გაევლო ეს და ამაზე ატეხა მე ამერიკის საერთო გაანებეთო. ესე იგი ამერიკის ხელისუფლება გვეუბნება ირანთან არ ვივაჭროთ, იმიტომ რომ ჩვენ ირანთან ცუდი ურთიერთობები გვაქვს. ჩინეთთან არ ქონდეთ ურთიერთობა, იმიტომ რომ ჩინეთთანაც ამერიკელებს ცუდი ურთიერთობა აქვთ. ბელარუსთან არის ურთიერთობოთ, იმიტომ რომ დასანქცირებულია. რუსეთთან არის ურთიერთობოთ. აბა ვისთან ურთიერთობა ქონდეთ? ქვემ შეერი კლავთ ამ ქვეყანას და ვისთანაც შეიძლება რაღაცა ეკონომიკური სარგებელი შეხვდა ყოველას და გვიგზავნენ. აი გაუგონარი რაღაცა ხდება. ესენი ვინ არიან ეს მოღალატეები? აი ესენი გვიგზავნენ, მაგრამ ამ აი ესენი შეიძლება ქვეყნის გარკვეულად პატრიოტებად იწოდებოდეს და დავინახეთ როგორ მართლა ძალიან დიდი ზარზე იმიჩებდნენ ჩვენ პრემიერს და მართლა ჩვენთვის გადარჩენის გზა არის აი ასეთ დიდ ქვეყნებთან ურთიერთობა. ქვეყნებთან, რომლებსაც შეუძლიათ ფული ჩადოს საქართველოში. ჩინეთ შეუძლია ძალიან ბევრი ისეთი საწარმო შექმნას, რომლითაც დასაქმდება ადამიანები. ეს ბოდიში და ერთი ადგილის საწმენდა წასული ქართველობა, რომელიც ევროპაში არის, დაბრუნდება. რომელ ევროპასთან გვეუბნები თქვენ ურთიერთობას? იქ რო ქართველი ნემეებისთვის, წასული ადამიანებისთვის რაღაცა ისეთი პირობები რო შექმნეს, რომ მართლა მეორე მსოფლიო ომის დროინდელი არის. ჩავიდნენ მარწყვის საკრებად ეს ადამიანები და არც ის ჰქონდათ საცხოვრებელი პირობები, არც რაიმე სხვა პირობები, რაღაცა საჭმენ სარაჭმენ, აი გეგონებად ბონჟებივით ექცევია ქართველი. ბონჟებივით ექცევია ქართველი. ევრომონები. და აი ამ ევროპისკენ წავიდე ჩვენ, თვითონ რომ პრობლემები აქვს და ტრანსფერო ვერ იბანენ ისე როგორც საჭიროა, იმიტომ რომ ეკონომიას რო უკეთებენ იმას, რა ქვია, ენერგომატარებლებს.
Europa martela, soria, rato ungretis prezidentma Orbanma tkua ro ateulidan gavardeba is kveqnebi sopliu ateulidan ekonomikis Germania, Italia, Inglisi gavardebian esen, imito ro ukve mati ekonomika chamoshlis piras ari. Es eka sakartvelos skualobaze sheileba kide ragatsats gamoiqurebian, mara khvalda zek is gadzvirebuli energo matareblebi gamoiqvebs imas ro is sacarmoebi romlebits ari gadio gava uko europidan Mercedesi BMW qela gadava upro Angria Amerika Europis ekonomika Amerika rats undo da sheusrula amiton chven ertaderti martla ai chinetan tu chven martla avatsqobt urtiertobas da Amerikis da Irantanat sheileba aseve iranuli produktsii shemotana ai es chven kveqnistvis ikneba zalyan mishnelova erti didi sacarmo ro sheikvtas tito regionshi dasatsqisistvis da erti ki ara 10 da 20 iqo komunistebis epokashi es imas nishnavs ro chven davibrunebt chven imas rakvia tsasul adamianebs migratsiashi chven davibrunebt sakartvelos ai sakartvelos gadzlierebis ertaderti shansi ari chinetta savaqtro urtiertobebi.